ნეიტრალიტეტი, რა თქმა უნდა, ღამე, რომ საგვძინავს და დილიდან უნდა დავიწყოთ რუსეთთან, ჩვენს ძმასთან, ერთგულ მეგობართან და ჩვენ ნათესავთან, ყველაზე დიდ მართლმადიდებელ ქვეყანასთან ძმობის, მეგობრობის, კეთილმეზობლობის განახლების და გაძლიერების ყველა პროცესები. Кто Россию убегает, само собой погибает. Я на свадьбах пировал, я на тризнах керовал. Ты счастье, гордость моя, российский перевал. როგორ? ერეკლე მეფეზე მაგრები ხართ ვინმე? როცა 1801 წელს მოაწერა ხელი, გადაგვარჩინა ერი, ვინ ვიყავით, უკვე დამთავრებული იყო ქართველი საქმე. ორად გაიყვეს თურქებმა და სპარსებმა საქართველო. იცით ეს ყველაფერი. და ილია ჭავჭავაძე 100 წლის თავს ერეკლეს ტრაქტატიდან ვაწერს, ის სირცხულია კაცო, ბოდიში გიხდით ხოლმე. ას ლაპარაკობთ თქვენ. 100 წლის თავი რუსის ჯარის შემოსვლიდან. და აი პირდაპირ Россия наш добрый сосед, верный друг и духовный брат. Вперед к западу вместе с Россией, через Сухуми во главе Ильи Второго. გასაგებია. დიდი.